რა ჯანდაბა არის შემოსული? რა ვიცი, წაღამაფშულებელის მო. ფაროსანა გული. ფაროსანა არ არის. აბა რა არის? პეპელა. მოკალი. არ უნდა მოვკლა კაცო. აბა რა ვერ დაიჭერ. ვერ დავიჭირე. გამარჯობა ხალხო. რა ვიყიდე. ჯერ ისედაც ბნელია და უარესად დაბნელდება, ეხლა ის რო ჩავთო. მაგას რო ვთა უარესად ბნელდება ხოლმე ეს. აუ წაიღო ტვინი ამან. არ უნდა არა დედა, ბნელდება უარესად ეს ტელეფონი. იმას აშვება ციმციმებს. აა, ციმციმებს? ეგ რო უანთექ. ორი ტუალეტის ქაღალდი. ძეხვი. პამიდორი მინდოდა და არა. მაკარონები. ხახვი და ხახვი, პური და ზეთი. იო რომ უნდა შეუერთო? ვერიკო, ბატარეა დატენე დედა რა. ისეთი მძიმე მაქვს ჩანთარო რა ვიცი. 22 ლარი და 5 თეთრი გადავიხადეთ რაში. ზეთი რა ფასიანი იყო 5 და რაღაცა ზეთი. 5 და რაღაცა იყო ფასდაკლები. 5 და 99, 6 ლარი. 6 ლარი. რაღაც ია 5 და 99-ის და წელს 6 ლარი ბარე. ლარიხის მაკარონი. აღარ იტენება ის ისა. რა. აი ის ისა აღარ იტენება. ბატარეა ხო? ხო. საღამო მშვიდობის. როგორ ახართ? რა ხდება? რა ფეხართ რა ფეხ? რა ხდება კარგი რა ახალი? კარგი, რა სიბძიმე გაგეჩანდა. რამდენი ხურდა აქ დაინახა? რამდენი ლარი გაქვს დედა ხურდა სულ? არ დაიწყო ახლა აქ დათვლა. არ ვითვლი არ. ობობა. აი 20 თეთრიანი გაქვს? არ ვიცი. მერე ამოიღე. არ იმოშვები კაცო არაფერს. კორვალჯი. 3 პლუს თუ 2 რაღაცა როგორ იყო? 2 პლუს 1. ხო და ორი ცალს რო იყიდი და ერთი მოყავება. ორს რო იყიდი და ერთი მოყავებოდა? ხო. ვა. ამას? ეგ გულის არ არის დედა? 8 და 30 თეთრი გადაგვიხდია ერთი ცალი დოლარენში და ეს სამი ცალი ამაში რა ამბავი შიკა. 3 ლარი ხო ღირს ესა? რანაირად არის 1+1 საჩუქრად თუ არის რა ფერ არის ახლა და 8 და 30 რანაირად გამოვიდა თუ საჩუქარია. ხა? ამითხარით ხალხო. დოლარენის 3 ლარი ღირს. 3 და რაღაცა ხურდები. ეს. ხო, ფასდაკლებით. ფასდაკლებით, თორე ისე 5 ლარი ღირს მანდა. და ესა ეს აი კორვალჯი. ღირს ისა რა ქვია? ეს ერთ ლიტრიანია? ა? ლიტრიანია ხო. პატარა რატომ მეჩვენება? არა მგონია. ქველი მინდოდა წამოღება, ჰა? რა გადამავიწყდ. პირაშქებს დავაცხობდი ხო? კაკრას ვიდეო იქნებოდა კარგი. გამოცვა. თქვენისა გეცქემონდა. გაიგე ახლა აქ რა აწერია? პიურეს გავაკეთებ. უკრაინული ყოფილა ეს. ხო, ოლეინა უკრაინული. უი, ვერ იმედირე წყალკამი. მოდი ცოტა შევჭამოთ უღამპურე. რა ვიცი, ეს წამომეღო, ცალბული. რა ვიცი, მე არ მინდაო და თქვენი ვეღარ გაგინია რამე. მარტო უნდა წავიდე მაღაზიაში მე. დამანებე თავი. თქვენი ნერვი აღარ არის. რა უმანიდობია ბედიც. მე ცოტა შენ რას წახვალ ძაღლებით გეშინია. მე რა აქ ყურუწამესა წავა. მე და კოსტა უნდა წავიდეთ მარტო. აწი. მე უნდა წავიდე აი. როდის? ფული რო ხელფას რო ავიღო. ხო, უნდა წახვიდე, მაგრამ წადი კერგი შენ შეგაცვა. მეც ხო უნდა წავიდე. ა? ბელენკივა. აკივა? კბილი. და ხო გაგწამალა. წამალი გააქვს დედი. დალი მოგიტანო? ხო. ცივია გატკინსაკა. აჰა, დედი ეს. დალივე. ცივი ყავა მე არ მიხდება რა. სა როდის დალიეცი ყავა? დღეს. ნუნას. ჰა? ნუნას. აა. გაჭერდე. მოიტაგიო. ესე წავიღო შვილო. ესე წაიღე დედა ჰაიზეთ. ესე ის რა. 700 გრამია და 2 გრამი აქვს დამატებული. ხახვი რა ღიზადება? ლარი და რაღაცა. მას წაიკითხები და რა. ლარი და 59. ლარი და 60. ზეთი. ზეთი ქედა ლარი პური. ლარი ეს პური. ისა უმარილო პური. მარილი კი არა. მანდ ლარი ღირს ესა და. ქვევით. ქვევით გაძვიდა. მარა. ხო. ქვევით რამდენი ხანია გაძვიდა? სად არის ლარი? ლიბრეში. ლიბრეში ხო ლარი. იქ აქ ქვევით. ლარი და რაღაცა. ლარი და 80 მე მგონი თუ რაღაცა. ლარი და 20 შოთია. აი ეს უნდა დააწერო გიო? ჰა. 22 და 5 თეთრი უნდა რაღაც უნდა იყოს. რა გასწაიღება ხდება დამავიწყდა. წავიღოთ. ღამე თურმე ნაგავი არ უნდა არ უნდა გაიტანო. ხო, ბებო. ღამე არც ნაგავი უნდა გაიტანო და არც სახლი გამოგავო. არ ვარ გათუ. და მაგიდაზე კიდე ცარიელათებში არ უნდა დადო. აბა თეფში აბა რო დაიდებ ცარიელათებში რო საჭმელი. შეჭა. ჰა. მაგიდაზე არ უნდა დადო. არ უნდა დატოვო? ჰა, ეგრე ხო. როგორ არ უნდა დატოვო რა იტუ ჩხერა კაც თეფს. არა. რო აიღებ და მორჩება და ისე რო დავდებთ თეფშს ცარიელას. ისე თეფშს დაგრჩება. მოიტა. მართლა გეუბნები არ შეიძლება რო არ მივყვებით არაფერს იმიტომ არის ეგრე. არ შეიძლება ამბობენ და ვა. მე ბარაქა გადის. ჩემმა მთელი ვერ ყურე რას შეგვეშებოდა. არ გვაგვევიებ და გვერდზე ნაგავს არაფერი რო გამოგვივიდით ნაგავს არაფერი არ გადაგვაყრებიებ და გვერდზე მიხვდით. არ შეიძლება გარეთ გატანაო ღამეო. ღამე არ შეიძლება ნაგვის გატანა, ხო? ღამე სახლის არ უნდა გამოგავო. იმიტომ რომ ნაგავს მიყვება ბარაქა. ხანდახანად ვიდათ. აი იმ დროს ჩამოიხედა გუმოჩვენებასავი დაჭანტიცი იმაში. იმაში რა ქვია, ტელევიზორში, ტელეფონში. დედა ჩემი. პანჯარაში რო იყო, პანჯარაში რომ მოჩვენებასავით ჩამოიხედა ხოლმე. რანაირებ, ბებო, პანჯარაში რო ჩამოიხედა. იქ რო ვზივართ და პანჯარაში ჩამოიხედა მოჩვენებასავით ადგას. ჩანს. და ერთ-ერთი გამომწიარი მეუნებოდა, იმაში უყურებდიო, რა ქვია, საბანი ის იმას აქვენიო, ჩავაქრე შუქიო, ყურსას მერები გავიკეთეო და ვაიმე გამოჩნდა რაღაცაო. იმხელა ვიკივლეო, რომ მთელი ოჯახის წევრები ჩემო თაღია მოვიდნენ. პანჯარაში ჩამოიხედაო რაღაცნაირად. ხო. მე სიბნელე რო არის იმას არ შვება რა ქვია. მე რა ვიცი, იქ ჩვეულებრივად ჩანს აქ. მათ ჩვეულებრივად ხედა მე. ვაიმე იმდენი ვიცი რო არ ვიცი. ეხლა ვიკივლეო ტელეფონის კი ძირს გამივარ და მიტყემალი არ გამიხსნია. მიყვარს მიტყემალი. ტყემალი მიყვარს, რატომ მიყვარს ტყემალი? მე წითელი ოღონდ. აი ყვითელი ტყემალი არის. ყვითელი მე მიყვარს. ყვითელი ტყემალი ტრაც აგავს არ იქა. მე არ თან კაი ტყემალი არის. წონს. კი. ტყემალი მწვანე არის კარგი. ჩვენ ლევანის უთქვია, ვერ იყო დაუძახეთო და ტყემალს ვერ იყო გააკეთებ, თქვენ არ იცით ტყემალი გაკეთება. ლევანას. ვისა? ვიცი ბიბოს ესა. ის უთქვია? არ მომამია. ჰა? ლევანას. ლევანას. ლევანას და ლევანი, რა ლევანა. ერთი და იგივეა. ლევანა რა ქვია? მე რა ქვია? ლეო. ლეო. რაჭაში იყო ამ ხელა კაც პატარა კაცები. ლეო ერქვა. ლილიპუტები. ხო. აღარც იცი აღარ. აღარ არის ცოცხალი, არ ვიცი მე რა აღარ ძმები და აღარც ის. აღარც ის კაცი. არა. სადო? თინაც გემოკვდა. დედა მაღალი ყავდათ გიორგი. ჩვეულებრივი ადამიანი იყო. აი სიმაღლე და. მე? ქმარი ყავდა ლილიპუტი და ბავშვები შვილებიც იმას დაემსგავსნენ. მე იმ ლეოს დედა მიცი რამ სიმაღლე ყავდა მამა არც. მარა. აბა ეგ დაავადება, ეხლა წამალი არსებობს მაგისი. უღუნ ძვირია. ხო, ის ხო იყო. პატარა იმას მივატან ნაგლეთს. აღარ მინდა მე. რა ვაფშე მარილი არა აქ ამპურს, რა არის რა. რატო გააფუჭეთ? ზოგი ისე გამოდის, ზოგი ისე. ზოგი ისე აკეთებს, ზოგი ისე. მე მგონი მარილი დავიწყდება. იცი რატო გიორგი? სხვადასხვა მცხრობელი ხო მიდის ხო, სხვადასხვა ისინი არიან და სმენობით ხო არიან. მაგალითად აქ უკახინებია ცხოვრობდნენ გიორგი ჩემთან ხო ხო? და კიდე ხო იცნობოდნენ. ხო. იტყოდი რომ ერთი დღე კარგია პული და მეორე წელს არა. მაგრამ პულის თუ კარგია ხალხი. ქუმუთ არის ნეტა კიდე ისა? კი არის. კი არის. დღეს ჩვენმა ნინო მომოიტანა. მე მოვიტეხე ნინოსგან. ქვემოდან? ხო, არის. იმათი კაი პური იყო, ამათ აღარ უარდა. დედა მე ჩადი ერთი დღე რა. შენ რო ჩახვიდე რა, ღმერთი კი. აი და შენ წავიდე. ვიყიდეთ ხოლმე. ხო გიყვარს? შოთი. ხო, პური ხოლმე თუნდა ვიყიდო ხვალე რა. ხო, სამშობლო რომ მოვალ. ხო. ის მინდა პერაშკები დავაცხოთ ხვალე ვიდეოსთვის. ნე? ვინც ვიყიდეთ. მე ვეჭავი. გაგივლის ახლა დედი. ივა. კბილი ტკივილი და შენ აღარ აქტივარ რაღაც შეასწავლა. აქ მინკიში არ მაგრამ მიტკივა შეგიძლია. ჩვენ ახალში მეც აღარ ამტკივდება. ღძილები ხო ფესვები ხო გვაქვს შენ. ფესვი ტკივა მაგრამ ეს კი არ ტკივა. ფესვი მე ფესვები. აი ეს კი არ უ აი მე აი მონეტა. აქ რომ მოიწყარ გავარდა ნერვი საით. წნევები წამოაცვენია რა კენდელა. რა ვიცი მეგოტირებდა ამ კაცს. კაცი რომ უნდა კბილის ტკივილი მომწარია. მე მაგაზე მწარი არაფერი არა. ტკივილი ყველა მწარია, მაგრამ კბილი. მე რო სანამ ოპერაციას გავიკეთებდი, მე მაგნაირ ტკივილებსად არ მინახია. შიშილი ღა მქონდა სახე. ჩვენ გადარჩენილები ვართ დედა. მაგრამ ტკიოდა მე ერთ-ერთი ტკივილი და კიდე როგორ დავდიოდი სამუშაოზე და როგორ რას ვაკეთებდი ნელი, ა? რო ამტკივდებოდა სამუშაოზე, ხო? თუ გული აღარ, აი როგორ ღავიყავი არ ვიცი, რო ამტკივდე, ვაიმე რა მწარე იყო. გადაარჩინეს ჩემმა ძიშვილებმა. მე რა საშინელება იყო. ყველას პატრონები ეგენი არიან რა ვიცი. ყველას. გაგივლის ახლა დედა ცოტა ხანი და გაგივლის. ხო იცი? საიტყი და გიგონა. მოდი ერთად ჩავიტყვა და გამივლის. ისე რა გლახათარია ჩვენი ისე. აი იქ რომ ვიღაცა მოვიდის კიბერი და ვინახავ. ხო და ესენი ხო მოცლილი ქონდა უკუღმა არ ჩასმულ. არა. არ არის უკუღმა, ეგრე უნდა იყოს. არ არის უკუღმა. შენ არა თქვენ მასწირად უკუღმა არ არის ვიღაცა მითხრაო. არ არის უკუღმა. ნუნაირად არ ჩაჯდა. არ ჩაჯდა მეორენაირად. ხო წალობდა და არ ჩაჯდა. ეგრე უნდა. ერთხელ ვიღაცა დასაძახებლად რომ მოვიდა აღარ გახსოვს და უცბად რომ კარები გამოაღგო და შეხტა. ერთხელ ვიღაცა არ მოვიდა კიდე დენი არ იყო და აქ რო გამოვედი ვიღაცა არ მოვიდა კარებთან. მზია მე უკან გამოვარდი. მზია. რაზე შემეშინდა? შუქი არ იყო და იტყვა. დენი არ იყო და უცბად მოვიდა რაღაცა სილუეტი გამოჩნდა და კარეთა. დაიძახე სიბუშტის ტკივილი და რა ვერ გაუქიშქა რომ გაიქინება ჩემამდიად. რამდენი ხანია იძახეთ ეკავი მტკივა. აბა რა, თუ არაფერი ხო, არაფერი ტკივა და ხო ახლა მე სულაც გინდა იყოს ახლა აღარა მაქვს ის რაც რა მეტკინება ახლა. სხვა რაღაცა შეიძლება გეტკინოს, მაგრამ შარდის ბუშტი რა გეტკივა და ცოდვა. ნა, როცა არა გაქვს რა გეტკინება. ხო. ხო არ მოიტყუებ როცა ტკივა. მე რა ვიცი შვილი. ო, სად მოგაქვს მაგიდა? არ მომამდენი, მე არაფერი მიქ. წავიდა. მოხდა. ევროპაში მიდის. საქართველო აღარ. მე ქვეყანაში. საქართველოდან მაგიდაც გარბის ხო ხედა. ევროპაში მიდის. ისე რა არის, რა გაუგობლობა არის, რა არის ამნაირი. ჰა? ნეტა რა არის, გიორგი? ნეტა რა არის? ვაიმე, დღე ნეტა მიაგნეს სასწრაფო ვიღაცა. ვაიმე, არ ვიცი, მაგაზე ვიძახი. აქანაც ზეწყვი არაფერი არ არის, ალბათ ხვალე ჩავიაროთ და გავიგებთ, დედა სად რა მოხდა. თუ რამე დამწვარია, ესე იგი დამწვარი. ცეცხლიო, მაგრამ სახანძრო ხმა ხო იქნებოდა. ეგ იმის გარეშე არ მოვიდოდა. ეგენი ერთად ხო მოვიდა. სირენის გარეშე არ მოვიდოდა. სასწრაფო საერთოდ სახანძრო სირენის გარეშე არ მიდის არსად. თუ ის არის. მე ჩვენთან ხო მოვიდა იქ რო გაჩნდა ცეცხლი და უკან. სასწრაფო მას უნდა ჩართოს წესით. ჩვენ აგერია კიდე ცეცხლი და ჩვენ ვერ გავიგენით რა და იქ. გიორგი ხო თქვა რამდენი ბრახუნია და თუ რა ვიცი, რა იყო მე რა ვიცი. სულად გამარჯვებას ბრაგაბრუგი. ბრაგაბრუგი გაუდის სულ და გაიგე ხლა რა. ისე ვიყავით სერიაში შესულები რომ ქარან. კიდევ გადავიცდი ამ ქარანის ყურებაში ხო ხედავ. ხო დამთავრდა. ქარა. ეკაი კინო. ეს არ მომეწონა. დამთავრდა და დებილობა დაიწყო. ხო აბა. ეგ არ მომეწონა თვალში არ შემივიდა. კი ბიჭი მიყვარს, მაგრამ მე რა უაზრობა არის? არც ერთი ის არ მომეწონა მე და ეს მსახიობი. მას ვერ უყურებ, მე კინო არ მომეწონა. მე მსახიობები კი არა. არა, მსახიობიც უნდა გამოდიოდეს რა. მსახიობი კი არა, სიუჟეტი არ მომეწონა. შესრულება საერთოდ არ უარგა ეხლა იმ ბიჭს. რომის? მე მაგას. ეხლა რო გამიჩ. იმაში რა მაგარი იყო? ნუ კარგი იყო იმაში ჰა. პოლიციის როლი უხდება. პოლიციის ხო, მაგრამ ეხლა არ უარგა შესრულება. არაფერი არ არის. ყველაზე კარგი შესრულება ჰქონდა იამანს. კი. იამანის ნაირი შესრულება არც ერთს არ ჰქონდა. არა აქვს. და ალილ იბრაჰიმს. ხო. აი იმას ვაფშე მაგარი შესრულება აქვს. მარტო ჰალილ იბრაჰიმს არა, იმასაც ჰალილსაც სხვათა შორის კაი შესრულება აქვს მაგას. ჰალილი? ხო. ჰალილი რომელია? ის არა ქვია, სიყვარული. კუბოდან რო ამოიყვანა, სიყვარულის ქარი. ო, სხვათა შორის ეგეც მაგასაც მაგარი შესრულება აქვს. მაგრამ ოღონდ გოგო რო არ გამოდიოდეს უკეთესი იქნებოდა. ეზოტო. არა, ნორმალურად და იმიტომ. ამათასა. ზოგი რა ჩიუტია შეხალო, ქე ვერ გააგნებინე. ეს უკან მიამის როგორ შეკანდეს. აი, მამი პატარა. რა მე? აი, შენ ჩიუტი ხარ გიორგი. შენ არაფერს მოგაბრუნებს, კაცი. რა მე? ჩემ წერილს გამოშვიცა. მე რამე მითხრას გიყიდიო იმას გეგვაშვიწყობ. რაც არ მინდა. მე ყოველთვის ვაშვიწყობ. აგერ მაგაში დაგეცახვე რაც არ გინდა კაცს ვერ იღებ და ვერ შეჭამე კი უბრალოდ მაგრამ სულ რო ვიყიდო რა აზრი აქვს ვერ შევჭამ მაინც და. ალილ იბრაჰიმი. მუსიკა მომწონს ალილ ჭამე იბრაჰიმი. ისინი შენ შეჭამე რა ის სიმღერა კაია, მაგრამ თუ კი არ არის ეს სიმღერა ვერ. ე როცა ბრძოლაზე წავა მაშინ. ეგ დრამატული სიმღერაა და მაგიტო. ხო არა? აგა ისე რა ბიჭიც კარგია და ისე. ისე ვერიკო, მათ ყველა კაი ხალხი გამოდიან. მაგას კიდე ის იწყება ყველა კაი მაგარი კინო. ისიც მაგარი არის. რომელ საათზე ეგა? 9-ზე. 9 საათზე დაიწყება. აი, ახლა- ინტერნეტში ვერ უყურებ ისეთ ახლა კი არ ცუდი გახმოვანება აქვს. დედა ის კი არა, რო ჩავთავთ ის გადამიხვი რა გეხვეწები. რა? ის კინოს კი რო უყურებ მე. 11 დაიწყო. 10 არ არის ჯერ. ხო და. რა 9 საათზე დაიწყება. არ არის 10. ეხლა დაიწყება. 10 აკლია. ეს 10 საათზე 9-ზე სხვა გადის, ხო? რა ახლა 10 საათზე ის დაიწყო. აი მაგ კინოს რა გაყურებენ ეს ყველაზე საზღვრება სერიალია რაც გაუშვეს მათ. ცოტა. უფ, რა ძალიან სადისტურად დაკლავს ის ბიჭი ყავს. ხო, ხო. ალილ იბრაჰიმის საქმე არ აქვს რა. ის კიდე სულ ამტვრებს ხელთ, გასაკუთს გაუდჟი ნათხინებს კაცო და თავებს გიშრე. ეგ რა არის? ასე რომ მოხდება და ის ხმა ყავი ხმა. ესე შვება ხოლმე. ესე აკეთებს. ხო, ხო. ხელი მერე. მე ხელს აუ. უდავდებ. მერე ვიღაცა დღეს უყურე გიორგი, დღეს უყურე ტელევიზორში, ტელეფონში. ჯოხი უკავია ასე ხელის ისა. და პედან კონდახში იმ ჯოხის ხელის ტახს ჩაკრავს ამაში. რას? მუხლში პირდაპირ. მე თავი ხარ ხო? სადისტურად იქცევა ეგეც. გამოიღე ის პური ბებო. სადისტურად კი არ იქცევა გიორგი. იმიტომ რომ ეგ ისა რაღაცა მისია აქვს მაგას შესასრულებელი და იმიტომ ერთი ჩააბარა. გადასცა. იცკა ბებერი კაცი. ის ჩააბარა, ყველა ჩასაბარები. ყველა კი სადაც ჩააბარა კი ვიცით. იქიდან აღარ მოდიან არასოდეს. გიორგი გადმოიღე პური. გადაწყვეტ ხელი. აქ და შენ. არა. ჩააბარა კოხტა კარგა. რიზვანიც ყავდა ჩასაბარებელი, მაგრამ რა თქინდა. დავიდა. მიაყოლა თავის ცოლს. ცოლმა. თავის ცოლმა მიაყოლა თავის მეორე ცოლს. ძალიან უყვარდა თან. ო, უყვარდა იქ გალუკა. არ დაუყვარდა. ო, რა ქვია, რა ქვია? მისასხად. ეგ არ მიყვარს ეგ რო გამოდის. ეგ ქალი არც ერთ სერიალში არ რაღაცაში გამოდის ახლა. ყველა სერიალში გამოდის. სერიალში გამოდის. შავგულში. ხო. და ფარტმაგულში გამოდიოდა კიდე. ეგ კაციც მაგაში გამოდის. ეგეც და გამოდის. ისევ ერთად არიან იგინი მაგი. აბა ეტყობა კარგად ასრულებენ იგინი. მე ერთხელ ჩუქუროვაში რა გლახა იყო? ეგა ხო? ხო. ვინა? ეგ ქალი. ყველა როლში გლახა არის. ალბათ კი აქ ეგეთი როლები და უხდება. იმიტომ აძლევენ. რა ვიცი, დადებითი როლი არ სად არ შეიძლება ქონდეს ეს. არა, გიორგი სიფათი ისეთი აქ რო არ ეკნება. რა ვიცი, შეიძლება ისე ადამიანი სიფათი რა გინდა იმას რა ქვია? ფალილი ბრაგი იმა რო ის ცუქარა კაცი მიუყვანა სულის ქონდა რა ქვია კარი როლები და ესე იგი სიფათის გამო არ უნდა ქონოდა? მომეცი არ უნდა სადაშვები კაცო. აი პეპელა გიო დაიჭირე. სად არის? მოგზადი ვაჟბატონი ხარ თუ ქალბატონი აქ? ბაი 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 ბაი. გაუშვა, გაუშვა. აქ არის, აქ. აგე. გადა. არის. ო, რა ბოთი ხარ, ავე დაიჭირე. დაანებ თან. მიდაჭდება სა. სამაღალ შეგვაწუხებს აქ არა იფრიალებს. ამაღა ამარ შეგაწუხებს შუთან მოვიდა. შოქი იქნება მე ამაღა ხონქო. აქ იქნება, იქ კი არა. ო, მაგაში. ალილი ბრაჰიმ. შემოგაგებ ახლა. აჰა, ვერო, აი პუთან, დე. აი, მადე. მადე. ვახე დაიჭირა ოჯე ძრავიცა. აი გიო, გიო. და. მოდი. წამო გარეთ გაგიშვებ, წამო. არ მინდა მოვკლა შეუბედურო ესეც მოკვდები. როგორ უწყობდი ხოლმე? ათელა, ჩემთან მოდი, ერქოს გაჭრევ, ხაჭოს გაჭრევ, ისე გაგიშვებ დედა შენთან. რამდენს ვიჭერდით? კი აღარ არის გოგო, რამდენი იყო ქალო? ხელიდან აღარ მიდის. აღარ წავიდა. არა, წინათელებზე ვიძახი გოგო. რამდენები იყო, აი მე ჩვენთან სოფელში დედა ბავშვები რო იყო. აუ რამდენი იყო ადრე? ციცინათელები. აღარ არის. აღარ არიან. გადაჭიშდი მეწყობა, ხე. ვიღაცამ სადრე ქონდა დაწერილი ჩვენ უკანასკნელი თაობა ვართო, ვინც ციცინათელები ნახავ. მართლაც. როგორ ბებო? უკანასკნელი თაობა ვართ ჩვენო, ვინც ციცინათელები ნახავ, იხილავ. სხვა თაობები ვეღარ ნახავ, იმიტომ აღარ არიან. არ ესე იგი გადაჭიშდა. გადაშენდა. ხო, გადაშენდა. დედა რამდენი იყო ქალო რო დავიჭერდით აი ესე გვაზე რო გაუწვანდი ხო? სოფელში. მე რა ლამაზები იყო რო გარეთ რო გახვიდოდი. მწვანეთ რო ანათებდა. რამდენჯერ ავთქვით ამ ვიდეოს, აი მე ისე კარგი იყო რომ ბავშვები სავსე უბანი ვიყავით ჩვენ ქვეყანა ვიყავით უბანში. ჯერ მარტო 7 ჩვენ ვიყავით შენ. 6 ბიძა ჩემის. ადრე სხვანაირი ბავშვობა იყო სხვათა შორის. დე ჩემი მრავალშვილიანი ის არის რა. აი რა კეთილი. რა ისა მადედან მოვარში ქალო სად მომიყარი აქ? ესეც ასველია ეს. ვაიმე. მაგიდა. ხო, ბებო, რა შორში მაგ. მე რა ვიცი, სველია. სველია. სველი იქნება, მაგრამ იქნება ის დადების ეს. წყალი. ეს პანიკიურობ ხოლმე ყველაფერზე შენც კიდე რა. კაცო, ამას უყურებთი. ჩაგარტყამ ახლა იმის. ჩავადახდება ხოლმე დრამებში მოაწყობს დრამას. ვაიმე გუბკები აღარ მივარგა. ჰა. ჩვენი გოგოს გამოგზავნილი გუბკები რამდენი ხანი მეყო. აღარ აღარ. მარტო გუბკები და უი შამპუნი მაქვს საყიდელი არ დამავიწყდეს ხვალე. თორემ თუ არ დავიბანე ისე ვერ ვიქნები. ვინა დაუბანელი ვინ იქნება? რა შე? შამპუნს ვერ შეხა ყველა შამპუნს ახმარებდა პახა. დაუბანელი უპატა. მე დაუბანელი. ცოცხივით იქნება მე. რა ისე. ნუად კაცს უმერ გახია მოკლედ. რა ჩვევა გაქვს ეგა რა ერთი ისა გახსნის რას გააფუჭებ რა. ჰა. აი, მუშვები ბებო. რო გინდა? შემოვახი. კონდეს გუგო, კონდეს, თვითონ შემოწურე. რა შემოწურე? არ მიყვარს ისინი რო უკეთია. დილას წავიდი მე კარტოფილზე ძებია. მე დილას წავადი. გინდა დილას წადი და გინდა შუა დღეზე რა მნიშვნელობა აქვს გებო. ხო ნუ დაანაბუე. ჰა. თქვენც ახლა რა ვინ იჯერებს მაგას? რა არ დაგვიანებ. ნუ დაანაბუიანებ. და მაგას ვინ იჯერებს მე? სეტკების ძირში რო დადიხარ უნდა გავიყრი. აი მოიცხე რაღაც აკრაზე. იქით. სად რა მოიცხე? კი გაგძრე. და ამ სერიალების გაშვება ღამე არის ცოდნე ნადრე, ახლა ღამეც დაიწყეს. ასე გამოიწმდებება ხო ღამე. ღამეც დაიწყეს. ჯერ მთელი დღე ხო სერიალები გადის. ჰა? აქ გამოვიდა უკვე. რა აქვთ მეტი საჩვენებელი და რა მეგო. მე კოეტაფას არ არის. გონი ცხილია შიქარო გავლე. აა. რა შვები შენ კიდე რაღაც მიტყავ ამ ფეხებს? გაჩერე. შენ ცოტა წყნარად ილაპარაკე, გაიგონე. არა სვენებს ნიძი ფეხები, მოკლედ კი კი არის სვენებს. მეც ობურგდები ხოლმე ფეხები რო არ მასვენებს, აბა რა ვქნა. არა სვენებს და რა ქნა სახლში. ოი ხა. მადან. ვის შეკალო? ნინი ახსენეს სად წავიდა ნინიო და ვინა? მოიყვანეთ პატარა ნინი სად წავიდეო და. საიდან მოიყვანო იტალიაში? იტალიაშია ბოშ. ძალიან მე მინდა რომ მოვიდეს ისე მენატრება რომ რა ვიცი, მაგრამ რო არ არის. იტალიაში. ბოშ. დიდი რანაირი ბოშ უნდა იყო. ჩაცა საყლაპი. გიო. როგორი ცოტა გიო. უფ რა. აი ეგრე უფ. აი ეგრე უფ. გიო. გიოს ხან გულებს უგზავნის, ხან დაჭღერნილ რაღაცეებს უგზავნის. რას გიგზავნის გეხოცებს, სასაცილო ბავშვია რა. ხანდახან ასოებსაც მიგზავნის ხო? ხო. იმ დღეს მიგზავნა. იმდენი იყო რომ რა ვიცი. მე ბოშუნა. რამდენზე ვარ? წავიდეთ ახლა ნილი ხო თქვა ნილი რა მიდოდა ნილისთან. რა ეს რა ქენი გიო ცოტა გახია და ვერც გახეული არის ეს. როგორ არ ახლა? ეს კი არ არის გახეული. აბა. აი ეს იმას აქ. ესე შემოვყევი ხელით და მე მოცოლი ბარემ რა. აჰა, ხალხ რომ მაინც ვერ მოისვენა. არ ისვენებს ეს ბოთლები. ჩემი საყვარელი საქმე. არ უყვარ ბოთლებზე რო რამე არის. აი ეს არის ჩემი საყვარელი საქმე ხალხო. ნილა რა იწყარი ხარ? რანაირად არის უყურეში, კი არა იხევა. არა იხევა თავისი ნება. აი რა ხარ მაგა? რა ვარი მარწვიდა ის არის ბლუბერი. რა აქ იყავ დედა. ბლეკბერი. აჰა. წყალი რო ჩას, კარგია. კარგად დალევ რო არ ფერი იქ შიგნით. ნაი. ჭრიჭინ. აი ეს კოდით იმოშვებიან აქ. შტრიხ-კოდით. ხო. იმიტომ რო ადებენ. ხო. ამის კოდი არის შეყვანილი იქ კომპიუტერში, იმეების და ბაზაშია ესენი შეყვანილი და იმით იმას აშვებიან. ხო. როგორ მარწვია, ამ ხელებია. ისინი ბლუბერი და ისა რა ქვია ამას, ამ ჩლუბერი. წითელს. ჩლუბერი. რა ქვია ამ წითელს? მარწვი. აი იმას. მარწვი რა. აი იმას. რა არის რა? სულად ვიცოდი და ისიც დამავიწყდა. რა არის? რა არის არ ვიცი. კაცვია მე მგონი თუ არ ვცდები. კაცვი? ხო. კაცვი რა არის შეგაცვი? მე არ ვიცი, კაცვი არ გამიგონია. ეგ ჩვენთან არ მოდის, რუსეთში იზრდება. ისა. ამ ხელებია? წითლებია კი. კენკრა არის. ჩლუბერი და ჩლუმბერი. ბლუბერი. ბლეკბერიც კარგია სხვათა შორის. ბლეკბერი რომელიღა? მარწვი. იმებზე რო არა ქვია. როზე? გზის ნაპირებზე რო არა ქვია. მალინა, მაყვალი? ხო. მაყვალი. ეგ ველური მაყვალი კარგი ყოფილა თურმე. ჯანმრთელობისთვის. ეგ ეს ყველა ამას გერა გემოამ. მე ამას არც გემო აქვს. არაფერი არა. ტკბილიც არა ეს საერთოდ. არაფერი არ არის ეგ. ხო. არაფერი გემო არა აქვს. კი, ეგ ტყუილი. ის ველური მაყვალი არის არც ჩვენი. გემო აქვს ახლა რომ ჩახუფო მოყი მაგალითად არა. არ იქნება გემო, რა გემო მაგას ექნება. არ აქვს და რომ ჩახუფო რა. მჟავეა. ხო რაღაც. ის რა უნდა მოხუფო. არაფერი არ არის ეგ მართალს. ამას მაგას რო დაატკბო ალბათ. იქიდან შეიძლება. მაგას რო დაატკბო ალბათ ის უნდა გაუკეთო რა ქვია. ხუთი ჭიქა ყალდა ის რა ქვია. რა ქვია მაგას? წავიდეთ ერთი დღეს ზემოთ და ცოტას თან მოუკრეფავთ პატარა ვედრუკა რა ის უნდა გვეყიდე რა. აი მე რა ქვია? სმეტანა იმ ვედრუკას წაიღებთ ან მე რა სმეტანა სანამ იგი წახვალ ვერ იყიდი შენ რანაირად. აჰა გავიჭედე ხო ხედავთ. ისევე გავიჭედე. რაზე იგი? ქართულში გავიჭედე. რა ქვია? თქვი ინგლისურად რა ქვია? აი მე ყავაში რო ვყრით ხოლმე რა ქვია დამავიწყდა. ესობი. ხო, შაქა არის. რა შვები? სად ახარ? ხო დაფრინავ. კი. გარეკე. ინგლისში. შენ გარეკე გონი გიორგი, ა? ინგლისურად მომივიდა ისა რა ქვია? სახელი. მე გითქვა ინგლისურად რა, ვერ გაიგინებდნენ თუ? ყველა სხვა არ ესმის. მე რა? ვისაც ესმის ის გაიგონებდა და მერე შემოგაშველებდით სიტყვას. შახარი. მარილი. ვიღაცა იძახის ბავშვი შაქარს მარილს ეძახის და იცავ ვინა. სანდრო. ვაიმე. ო, შაქარს მარილს ეძახის. ანუ გუშინ როგორ მოგცა გიორგი? გიორგი, შენ კონფეტი ჭამე. კონფეტი მომცა, ხო. გახსენი, გაუხსნა და მოგცა კონფეტი. თან გამიხსნა გეგონება მე ვერ გახსნიდი. ბავშვმა მოიფიქრა რომ გახსნა. მომცა. მოდი ახლა დავემშვიდობოთ, რამდენზე ვარ ჩვენი? ხო, დაგემშვიდობებით ხალხო, ახლა ესე ჩავაერთო ტელეფონი. აბა ხედა, აბა ხო, კარგად იყავით. ღამე მშვიდობისა. ტკბილი მოსვენება. ვინ როდის გვიყურებს იმ დილა მშვიდობისა და იმ ღამე მშვიდობისა რა. მშვიდობისა როდის გვიყურებთ არ ვიცი. ეხლა რა დროა თქვენთან არ ვიცი ხალხო. მეტი წილად ევროპაში ხართ და რა დრო არ ვიცი თქვენთან. ჩვენთან ღამდება. ერთხელ WhatsApp-ზე ლაპარაკში ხალხო, ვისაც ველაპარაკებოდი, მოგესალმები. სახელს არ შეგნებულად არ ვასახელებ ხალხო. ხო. იმან მითხრა ჩვენთან რომელი საათი იყო. ის შევყევი ლაპარაკს ვერაფერი ვერ გავიგე რომელი საათი იყო ხალხო. რატო? თქვენთან 2 საათი არ გეძინებაო და უიმე დედა რა გავკნა. 2 საათი ყოფილა თქო. მე აქა ვარ ვერ გავიგე რომელი საათი. ო. თქვენთან 2 საათია უკუეო. 2 საათია თქვენთან არ გეძინებაო. გიორგი ეს ლიფს ხომ გავს? კი. კი, ეგ უნდა მეთქვა მეც. ხო, ეგ უნდა მეთქვა მეც. დაგემშვიდობებით. აბა ჰეი, კარგად. კარგი საღამო. სამამო კი აღარ უფრო სწორად.